გეღამით ნინო წმენდის რაიონში ქართული ოცნების აქტივისტი ლევან ვარდანიანი ჯერჯერობით გაურკვეველ ვითარებაში დაიჭარა. თვითმხილველების განცხადებით ვარდანიანი ნინო წმენდის მუნიციპალიტეტში დაიბარა, შემდეგ კი პოლიციის მანქანით სომხეთის საზღვრის მიმართულებით წაიყვანეს, რის შემდეგაც ის არავის უნახავს. ამ წუთებში ოჯახის წევრები და კოალიცია ქართული ოცნების წევრები აქციის გამართვას აპირებენ. გარგულია პიროვნება ქართული ოცნების ხარდაჭერი ლევონ ვარდანიანი, რომელიც დაიბარეს გამგეობის შენობაში, გამგეობის შენობიდან გამოვიდა, ჩასვეს პოლიციის უფროსის მანქანაში, ამის შემდეგ წავიდნენ საბაჟოს მიმართულებით, სომხეთის საზღვრის მიმართულებით, მას მიყვებოდნენ ჩვენი ხარდამჭერების მანქანები, რათა ენახათ რაში იყო საქმე, მაგრამ პოლიციის უფროსმა, რომლის მანქანაშიც ჩვენი ორგანიზაციის მხარდაჭერი და მოახერხა გაქცევა და დღემდე უცნობია სად იმყოფება ეს ადამიანი და რა მდგომარეობაშია ის.